საღამოს პკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით ხოლმე პკის საათს, სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია გიორგი ბურჟანაძე, ის წარმოადგენს ფონდი საზოგადოება-საქართველოს გახლავთ ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერი. გამარჯობა, მადლობა რომ მოგწანდით. მოგესალმებით. ჩვენ გვინდა ველაპარაკოთ რამდენიმე საკანონმდებლო იდეაზე, რომელსაც სამოქალაქო სექტორი კვლავ სთავაზობს ხელისუფლებას, ამჯერად საქმე ეხება ძალოვან სტრუქტურათა მიერ ჩადენილი დანაშაულის გამოძიებას. ვინ უნდა გამოიძიოს ეს დანაშაული? აი ამაზე ველაპარაკებთ დღეს. საღამოს პკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალის საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პკის საათი. 2.49.2.49.2.49 ჩვენი ნომრებია. რადიო 1.წერტილი ჩვენი მისამართია ინტერნეტში. აქ შეგიძლიათ პკის საათს უსმინოთ და უყუროთ, როგორც პირდაპირ ეთერში, ისე ჩანაწერს. ხოლო FM 102.4 ჩვენი სიხშირეა. ახლა რადიოთი თუ უსმენთ პკის საათს, ამ სიხშირეზე უსმენთ FM 102.4-ზე. კიდევ ერთხელ ნომრები 2.49.2.92 2.49.2.92 გიორგი ბურჟანაძე, ფონდი საზოგადოება-საქართველო ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერი არის ჩვენი სტუმარი პკის საათში. მიუხედავად იმისა, რომ სამოქალაქო სექტორმა მიიღო თითქმის ყველაფერზე უარი, რასაც ხელისუფლებას თავაზობდა და ბოლო დროს საქმე ეხება განსაკუთრებით საკონსტიტუციო საკითხებში თანამშრომლობას, საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე თანამშრომლობას, ფარულ მიყურადებაზე, ხო ეს ეპოპეა მთელი წლების მანძილზე გრძელდებოდა. მისი წინადადებების ან უდიდესი ნაწილი არ გავიდა, ან მთლიანად არ გავიდა ჩაგდებულ იქნა, მაინც სამოქალაქო სექტორი არ ეშვება და სწორიც არის ასე უნდა იქცეოდეს. როგორც ხელისუფლებისთვის, ისე საზოგადოებისათვის ახალი საკანონმდებლო და არა მარტო საკანონმდებლო იდეების შეთავაზებას და ახლაც ერთი ასეთი იდეა როგორ მე იდეას ვამბობ, რომ ეს ჩამოყალიბებულია კანონ პროექტად და ამაზე გვინდა სწორედ დღეს ლაპარაკი, თუ ვინ უნდა გამოიძიოს ძალოვანი სტრუქტურების ჩადენილი დანაშაულები. თავისთავად ძალოვანი სტრუქტურები ცოტა სიმბოლური ტერმინია, ხა ეს არ არის კანონმდებლობაში, ესეთი სიტყვები ერთად არ გვხვდება. აქ შემოდის შიდა განსაკუთრების სამინისტრო, შემოდის სასჯელო დასრულების სისტემა, შემოდის პროკურატურა თვითონ, ყველა ის უწევი, რომელსაც საგამოძიებო სამსახურიც და ფინანსური პოლიცია თუ გნებავს და თავდაცვის სამინისტროც ალბათ. მათაც აქვს საგამოძიებო სამსახური. კი ბატონო. მოდი ჯერ ვთქვათ, რატომ დადგა ეს საკითხი? წავედ როგორ ხა აქტუალიზებულია ამ წუთას. მე ვიცი რომ საკითხს ასე დაყენებას თუ რატომ არის ეს აქტუალური, აქვს რიტორიკული შინაარსი. ძალიან კარგად ვიცით, ამ ქვეყანაში გვიცხოვრია დიდი ხანია და კარგად ვიცით, რომ ეს ორგანოების, ძალოვანი სტრუქტურების ორგანოები ასე თუ იშვიათად არიან მიდრეკილნი თავად დანაშაულის ჩადენისაკენ, თუ ძალაუფლებაა მათ ხელში და ძალაუფლება ბოლოდად გამოყენებისკენ გაცდურნებს ხოლმე. მაგრამ მოდი ამ ხრივჯელობას თავი დავანებოთ, თქვათ რა მოგცათ ბიძგი, რომ ახლა შეგეთავაზებინათ ეს ხელისუფლებისთვის და საზოგადოებისთვის. უწინაესად მაინც ხელისუფლებისთვის. მადლობა ბატონო დავით და მიესალმები თქვენს ფენელს. დასაწყისში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ამ საკითხის წამოწევა ეხლა არ დაგვიწყია. 2015 წლიდან არის ამ საკითხის აქტუალიზაცია და ჩვენ არაერთხელ მოუწოდეთ სახელმწიფოს, პარლამენტს, აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომ ამ კუთხით დაეწყოთ მუშაობა. პირველი არხის, პირველი რადიოს ეთერშიც არაერთხელ ქონია ამის საშუალება, რომ ჩვენ გვემსჯელა. ეხლა უბრალოდ გეტყვით რამ გამოიწვია ამ თემის აქტუალიზაცია ეხლა. საქართველოს პირველად 2005 წელს მისცა ეს რეკომენდაცია მანფრედ ნოვაკმა, რომელიც იყო სპეციალური
მომხსენებელი წამების საკითხებში გაეროს ეგიდით მომუშავე. მაშინ უთხრა სახელმწიფოს, რომ უნდა შექმნა დამოუკიდებელი მექანიზმი, რომელიც გამოიძიებს არასათანადო მოპყრობის ფაქტებს. 2011 წელს ტომას ჰამერბერგმა, როცა ის იყო უკვე ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარი, მაშინ უთხრა სახელმწიფოს, რომ სავალდებულო ამ ტიპის მექანიზმის შექმნა. 2013 წელს, როცა ის უკვე მთავრობის სპეციალური მომხსენებელი იყო, მაშინაც ექსპლიციტურად და პირდაპირ გაიმეორა ჭახეთ მიუთითა, რომ ეს აუცილებელია საქართველოსთვის. 2013 წელს ასევე ეს საკითხი წამოწია სახალხო-დამცველმა სპეციალური ანგარიში მიუძღვნა ამ საკითხს და თქვა, რომ წამებების და არასათანადო მოპყრობის გამოძიება ამ ქვეყანაში არის ყველაზე ერთ-ერთი არაეფექტური, რაც კი არსებობს. კი, ნულოვანი შედეგი გვაქვს ამ მიმართულებით. და ჩვენ გუშინ საზოგადოებას წარუდგინეთ ინფოგრაფიკები, სადაც საუბარია დღეს არსებულ სიტუაციაში. დღეს ალბათ გაინტერესებთ, რამდენი განაჩენი არის დამდგარი და ამ განაჩენის რაოდენობა არის 0. აი ეს არის ქართული ვერსიები, ჩვეულებრივად და არც ერთი განაჩენი არ არის გამოტანილი დღესდღეობით გამომტყუნებელი შესაძლო პოლიციელის მიერ ჩადენილ სამართალდამცავთან დაკავშირებით. ანუ სისხლის სამართლებრივი წესით ის განაჩენი არ დასჭირდა. ალბათ გაინტერესებთ, ალბათ კი. დისციპლინური შიდაა ეს და ამაზე არც თქვენ და არც მე ინფორმაციას არ გვაწვდიან, თუ ეს ძალიან გახმაურებული არ არის და მე რომ ამბობენ ხოლმე სასტიკი საყუდური ვინმეს გამოიცხადა. მოკლედ, სისხლის სამართალი, დანაშაული სამსახურების მოვალეობის შესრულების დროს, როგორც აქედან გამოვლინდა, ანუ გულისხმობ პირის ცემას, არასათანადო მოპყრობას, მოკვდინებს და შემდეგ ვიდრე შეულობას გააგრძელებთ, გავხსენოთ რამდენიმე ამბავი, რომელში მონაწილე პოლიციელები, პროკურატურის თანამშრომლები, თუ კიდე რომელიმე სხვა ძალოვანი უწყების თანამშრომლები იმსახურებდნენ თქვენი აზრით სისხლის სამართლის წესით განსჯას და ნუ ახლა ძალიან ძნელია სასამართლოს გარეშე ილაპარაკო, არა ის ციხეში რომ მჯდარიყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმსახურებდნენ ყოფილიყო ფიგურანტები და როგორც ვიდეო განსაჯილის და ბრალდებული სკამზე მჯდარიყვნენ. არ ვამბობ ციხეში მეთქი. კი ბატონო. ყველაზე კლასიკური მაგალითი ამის საქართველოში ყოველთვის გირგვლიანი საქმეა, სადაც პასუხისგებაში მიეცენ პირები, მაგრამ კი და მაგრამ მათ მიმართაც პრობლემა რაში იყო, რომ მათ სპეციალურად მობიერი სასჯელი შეუფარდეს და ამიტომ პასუხისგებაში მიეცენ. ქონია ჩვენ უამრავი სხვა საქმე სახელდობრ, სწორი ხარ თქვენ არაბრალების პრეზუმციიდან გამომდინარე, მე ხა სახელების კონკრეტული სახელების მას მოვერიდები იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ პირიქით ვიღაც საქმეები გავიხსენოთ, ამბები გთხოვეთ, სახელები. კი, აი მაგალითად აი კლასიკური კი, რა თქმა უნდა. და უფრო უარესებიც გქონია მაგალითად რო ავიღოთ აი ეს გენერალური აუდიტორის შემთხვევაც რო ავიღოთ. აქ საუბარი არ არის. ჩვენ არ გვინდა მხოლოდ პოლიციელების პასუხისგების საკითხის წინ წამოწევა. აქ არის საუბარი ასევე შემთხვევები, როცა სახელმწიფოს აქვს ინტერესთა კონფლიქტი, პროკურატურას აქვს ინტერესთა კონფლიქტი და ყველა ხედავდით რა ხელა ინტერესთა კონფლიქტის წინაშე იდგა პროკურატურა გენერალური აუდიტორის საქმესთან დაკავშირებით. ისევე როგორც სხვა საქმეები შეგვიძლია გავიხსენოთ, სადაც ასევე ეს ინტერესთა კონფლიქტი იქნა წამოწეული. არის შემთხვევები, როცა მაგალითად ყველა აქცია რო გავიხსენოთ, რომელიც შედარებით ფართომასშტაბიანი იყო და სადაც საპოლიციო ძალა იქნა გამოყენებული. ამ ტიპის ყველა საქმე, რა თქმა უნდა, ის პოლიცია, რომელიც აქციას არბევს, არასდროს არ გამოიძიებს საქმეს ობიექტურად. ხო, იმას გარეშე კონტროლი ჭირდება. ერთი და იგივე ხელი, რომელიც თანდარავდა, ესე ვთქვათ, აქციის კანონიერი თუ უკანონო გზით ამ შემთხვევაში, მაგრამ სახელმწიფო ძალას იყენებს. ხო, ამ შემთხვევაში პირთა მიმართ. აქციის დაშლა შეიძლება იყოს კანონიერი და ლეგიტიმური. მაგრამ ეს ხო ვიღაცამ უნდა შეამოწმოს, მაგალითად ზიანი რომ მიადგა. ხო, შეიძლება მე და თქვენ აქციაში ვიღებთ მონაწილეობას და ვიღაცამ გადამეტებული ზიანი მოგვეყენა. ხო, გცემა ასე შემდეგ. ამას ვიღაცამ უნდა შეგვიმოწმოს. ამისთვის გვჭირდება ჩვენ დამოუკიდებელი გარეშე აქტორი, რომელიც არ იქნება პოლიციელი. იმიტომ რომ პოლიციელს რა თქმა უნდა პოლიციელისადმი აქვს სოლიდარობა. აქ სულ სოლიდარობაზე კი არ ვამბობ, მაგრამ ეს ბუნებრივად მოდის ეს და ყველა კვლევა ამას ადასტურებს გაეროს და ასე შემდეგ. ჩვენ გვჭირდება გარეშე უწყება, რომელსაც არ იქნება დაინტერესება, რომელიც იქნება ეფექტური და თუ დაინახავს რომ ვიღაცამ დანაშაული ჩაიდინა, მას პასუხისმგებლობას დააკისრებს. აი ეს არის მთელი ამოსავალი წერტილი იმ მექანიზმის, რომელიც ჩვენ გვინდა. მოკლედ მსმენელებისთვის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ლაპარაკია ცალკე სპეციალიზებულ უწყებაზე, რომელიც არ ექვემდებარება არავის კანონის გარდა, ესე არა, კი, ის იქნება პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული, ჩვენ ესეთი მოდელი წარმოგვიდგენია, რა თქმა უნდა, პარლამენტს ეს არ არის უწყებათა შორის, არა, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ მინისტრთა კაბინეტთან არსებული ცალკე უწყება, რომელიც ექნება პირის როგორც საქმეების გამოძიების, ისევე პასუხისმგებაში მიცემის უფლება, ჩვეულებრივად საქმე სასამართლოში წაიღებს და თუ პირი დამნაშავე იქნება,
შესაბამისად სასამართლო დააკისრებს მერე პასუხისმგებლობას. თავარი ამოსავალი დღესდღეობით სტატისტიკაზე ვამბობთ. ერთი არგუმენტი რაღაცა მინდა კიდე გავარკვევთ. მარტო გამოძიება თუ ბრალდების ხარიც? ჩვენ მიგოჩნია რომ ბრალდების ხარიც, იმიტომ რომ დღესდღეობით ანუ პროკურორები იმუშავებენ იქაც? იმას თავისი პროკურორები უნდა ყავდეს ჩვენი აზრით. იმ მარტივი მიზეზის გამო რომ დღესდღეობით ჩვენთან, ხო, მაგალითად შსს წარმომადგენლობა დანაშაული ჩაიდინა. შს და პროკურატურა იმდენად გადაჯაჭვული არის, საპროცესო ზედამხედველობა, რომელსაც პროკურატურა ახორციელებს, ეს იმდენად მიბმულია შსს-ზე, რომ საბოლოო ჯამში აქ მიჯნის გავლა შეუძლებელია. ძალიან ხშირად პროკურორები პასუხისმგებლობას მათდაუნებურად აღიქვამენ იმ ქმედებების გამო, რომელსაც სამართალდამცველები ჩადიან. შესაბამისად, საპროცესო ზედამხედველობა ამ თვალსაზრისით იდეა ხო ეს არის, რომ თითქოს იმან პოლიციელი უნდა აკონტროლოს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში პოლიციას ყველაფრის ისე შეთანხმება უწევს საბოლოო ჯამში პროკურორთან, რომ ამ ორი უწყების ერთმანეთისგან მიჯნა შეუძლებელი ხდება და საპროცესო ზედამხედველობაც ფიქტიური ხდება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ნებისმიერ შემთხვევაში პროკურორს განცდა აქვს, რომ ის ქმედება, რომელსაც შსს თანამშრომელი ჩადის, თუნდაც უკანონოს გარკვეულწილად მას მიემართება, მასთან დაკავშირებულია და მისდან მომდინარე. აქედან გამომდინარე, პროკურატურაც ინტერესთა კონფლიქტის მქონია და მეორე პრობლემა აქვს ჩვენ პროკურატურას, ეს არის ჩვენი პროკურატურა ასევე საგამოძიებო უწყება ერთ-ერთი. გარკვეულ დანაშაულებთან დაკავშირებით პროკურატურას თავის საგამოძიებო სამსახური აქვს, როგორც შსს და ისინი იძიებენ საქმეს. შესაბამისად, მათაც შეიძლება ჩვეულებრივად დანაშაული ჩაიდინონ და ინტერესთა კონფლიქტი დადგეს მათ საქმიანობის მიმართ. ასე რომ ამ კუთხითაც მიგოჩნია, რომ ჩვენ ამ უწყებას თავისი საპროკურორო სამსახური უნდა ქონდეს, რომელიც ასევე საქმეს წაიღებს სასამართლოში. ეს იქნება ყველაზე ეფექტური და გამართული მოდელი საქართველოს კონტექსტის გათვალისწინებით. ჩვენ რო გქონდეს დამოუკიდებელი პროკურატურა, დამოუკიდებას გულისხმობ, აი მაგალითად თქვენ რომ ვენეციის კომისიის დასკვნა ნახოთ საქართველოს პროკურატურის შესახებ კანონში ცვლილებები რო შედიოდა 2015 წელს. ვენეციის კომისიამ პირდაპირ გითხრა ეს რაღაცა. ეს მოდელი ვერ უზრუნველყოფს პოლიტიკურად დამოუკიდებელი პროკურატურის შექმნას. ეს არის ინსტიტუციურად და პოლიტიკურად მიბმული არის იმ სახელმწიფო გუნდს, რომელიც მოსულია ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, პოლიტიკური ბრმა აუცილებელია ლეგიტიმაციისთვის და დემოკრატიული ანგარიშვალდებულებისთვის, მაგრამ ჩვენი კანონმდებლობა ვერანაირ ზღვარს ვერ ავლებს და პოლიტიკურად დამოკიდებული ხდება. აქედან გამომდინარე, ჩვენი პროკურატურა რო იყოს ეფექტური, გამართული, ჯეროვნად დისტანცირებული პოლიტიკური ხელისუფლებისგან, ჩვენ არ დაგვჭირდებოდა ცალკე საპროკურორო სამსახური, მაგრამ არსებული რეალობის გათვალისწინებით, ვქნით იმ ახალ სამსახურს, მოვითხოთ ამ ახალი სამსახურის შექმნა და სწორედ ამ არსებული რეალობის გათვალისწინებით პროკურატურის მიმართაც გვჭირდება განსაკუთრებული მეწოდება. ანუ ეს არის ფუნქციების დუბლირება და რა საჭირო ორი პროკურატურა და სხვა. მოკეთ მე მაინტერესებს ხელისუფლების საწინააღმდეგო არგუმენტები. და მსმენელს აქვს სრული უფლება იფიქროს, დარეკოს და მითხრას, რომ თუ გაინტერესებს ხელისუფლების საწინააღმდეგო არგუმენტები, მაშინ შენ თვითონ რატო ამბობ ამას? ვამბობ იმიტომ, რომ ჩვენ შევეცადეთ მათთან დაკავშირებას განაცემის წინ და გვინდოდა ისინი ჩაგვერთო პკის საათში, მაგრამ თავი შეიკავეს. ამიტომაც მიწევს ეს კითხვები დავსვა სტუმარს, რომელიც ახლა ჩვენთან სტუდიაშია, გიორგი ბურჟანაძეს. რას გეუბნებიან კონტრარგუმენტებად? კონტრარგუმენტებად მოყავთ, რა თქმა უნდა, ის რომ პირველ რიგში ყვადაღებული თემა წამება აღარ არის საქართველოში ესეთი ენდემური და იმდენად გავრცელებული. ამას ძალიან ხშირად ამბობენ და აქედან გამომდინარე. ბოდიშის მოსაჭრელად მსმენელია ხო? ამიტომ მოგიმეორებ. გამარჯობა. მოგესალმებით სტუმარმა სვინჯერს, ახლა კითხვა მაქვს, ახლა მოგიწმინეთ ამ წუთში და ესე იგი სახელმწიფოში კონტროლის კიდე კონტროლი და ვინ აფინანსებს? ანდა მეორე კითხვა ასეთი მექნება. სხვა ევროპის ქვეყნებში როგორ არის? ეს რომელი ევროპის ქვეყნებია კიდე კონტროლის კონტროლი იყოს კიდე? კი ბატონო. კარგი. მადლობა ამ საინტერესო შეკითხვისთვის. კონტროლისთვის ამ ქვეყანაში ბევრი უწყება გვაქვს, მათ შორის ეგრეთ წოდებული კონტროლის პალატა, რომელსაც ერქვა და ეხა გენერალური აუდიტორის სამსახური ქვია, გვაქვს ახალდამცველი, გვაქვს პერსონალ მონიტორინგის დაცვის ინსპექტორი. სამსახურს და სახელმწიფო სტრუქტურებს შიდა კონტროლი ჭირდებათ. ესია აწყობილი ეს სისტემა, იმიტომ რომ მათ ერთმანეთი აკონტროლონ. რატო გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ პოლიციელებს, რომლებიც მაკონტროლებლები არიან, დანაშაულის, რა თქმა უნდა, შეექმნას კიდე ერთი უწყება, რომელიც მათ გააკონტროლებს. აი მე თქვენ ისე როგორც ამ ქალბატონმა რომელმაც დარეკა, ჩვენ თუ ჩავიდეთ დანაშაულებს, ყველა ამ შემთხვევაში მოვა პოლიცია და ჩვენ დაგვაპატიმრებს. ანუ ჩვენს მიერ შესაძლო დანაშაულის ფაქტს აკონტროლებს პოლიცია, მაგრამ რა ხდება იმ შემთხვევაში, როცა პოლიცია ჩადის თვითონ დანაშაულს? და ამის
მარტივი მაგალითი არის ის, რომ არაფერი არ ხდება და სტატისტიკაზე იმიტომ ვისაუბრეთ, ეხლა ვერ დავასრულე. დღესდღეობით ბოლო 3 წლის განმავლობაში 2 პოლიციელს აქვს მხოლოდ ბრალი წარდგენილი და განაჩენი არც ერთ საქმეში არ არის დამდგარი. ეს ნიშნავს იმას, რომ საბოლოო ჯამში თითქოს ჩვენი პოლიცია ყველაფერს ჯეროვნად აკეთებს, არაფერს არ უშავებს, არ ძალის გადამეტებაზეა საუბარი და ასე შემდეგ. არა და ყოველდღიურობა სხვა რამის ადასტურებს. დღე არ გავა, თითქმის ვიღაცამ რო არ დაწეროს, რომ არასათანადო მოპყრობის ხორბლი გახდა, მარტივად ადასტურებს ამას სახელმწიფო სტატისტიკა, რომელმაც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში 60 ჯერ მიმართა რეკომენდაციით მთავარ პროკურორს. 60 რიცხვზეა საუბარი და მოითხოვა, რომ დაიწყო გამოძიება. ეს არის ბოლო 3 წლის განმავლობაში. ოღონდ ამ შემთხვევაში თავისებურება არის ის, რომ ომბუდსმენი ბევრი რეკომენდაციით მიმართოს, მაგრამ არასათანადო მოპყრობის 60 რეკომენდაცია ეს იყო შემთხვევები, როცა მას მტკიცებულებები ჰქონდა, რომ მაღალი ალბათობით არასათანადო მოპყრობას ჰქონდა ადგილი. და სამწუხარო რეალობა არის ის, რომ არავინ პასუხისგებაში არ მიეცემა. ეს ერთ რამეს ნიშნავს და სვენელს მინაუთხრა, ეს ნიშნავს იმას, რომ ან ჩვენი პროკურატურა არის არაეფექტური და რაღაც სხვა გვჭირდება და ამიტომ არის ახალი ბერკეტი საჭირო, ან ეს ნიშნავს იმას, რომ პროკურატურა უბრალოდ მიკერძოებულია და საქმეს ვერ აკეთებს. აქედან გამომდინარე გვჭირდება კონტროლის ახალი ბერკეტი და საშუალება. ამ კონტროლის ახალმა ბერკეტმა საშუალებამ პირველ რიგში ეფექტურობა უნდა გაზარდოს და მეორე რიგში მათ მიუკერძოებლობა არ ექნებათ. მიუკერძოებლობა იმის, რომ ესე ვთქვათ, შესაძლო ჩადენილი დანაშაული მიჩქმალონ. და ძალიან კარგი შეკითხვა, რომელიც დამისვით, რომელ ქვეყნებშია ეს. პირველ რიგში მოდი ვთქვათ, სადაც გამართული პოლიცია გვყავს და სადაც კარგად არის უზრუნველყოფილი ეგრეთ წოდებული გენინსპექციები, სადაც პროკურატურა დამოუკიდებელია და სისხლის სამართლებრივი დევნას ახორციელებს პოლიციელებს მიერ თუ დანაშაულს ჩადიან, იქ ესეთი ინსტიტუტის შექმნის აუცილებლობა არ არსებობს, მაგრამ ესეთი ინსტიტუტის შექმნის აუცილებლობა იქნება მაშინ, როცა გარკვეული პრობლემური შემთხვევები გვაქვს. მაგრამ ამის მიუხედავადაც მარტო ევროპის იმ ქვეყნებში კი არ არის ესეთი მექანიზმები შექმნილი, სადაც პრობლემები, არამედ ესეთი ხდება ნორვეგიაში, ესეთი გვაქვს ინგლისში, ესეთი გვაქვს ირლანდიაში, ესეთი არის ბევრ ქვეყანაში. და მისი მთავარი მიზანი არის, რომ მოახდინოს პრევენცია და დაზღვევა. მთავარი ამოსავალი რა არის, როცა ქვეყანაში არსებობს შესაბამისი პრობლემა, მაგალითად გვატემალა რო ავიღოთ, გვატემალასა ყველაზე ძლიერი ერთ-ერთი სამოკრიმინალური ქვეყანაა. ზუსტად აქედან გამომდინარე, იქ პოლიციელები დღეში კლავენ დაახლოებით 50 ადამიანს და იქ დაახლოებით საშუალოდ. კი, ძალიან დიდი არის და შედარებით მცირდება გარკვეული მექანიზმებით რო იქნება შემდეგ, მაგრამ ძალიან ცუდი სიტუაცია ამის ამბავში, იმიტომ რომ იარაღის გამოყენების შეზღუდვა არ არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბევრი ადამიანი ძალიან დიდი კრიმინალური სიტუაციის გათვალისწინებით ხდება ბევრი ადამიანის მოკვდინება. ასე რომ მაგ კუთხით აუცილებელი ხდება. საქართველოში საქართველოში ამდენ ადამიანს არ ეკლავენ, მაგრამ აუცილებელი არ არის, რომ არ მოკლან. პრობლემა ისაა, რომ დღეს თუ 60 შემთხვევა აქვს სახელმწიფო როცა მიმართა და არაფერი არ იქნა გამოძიებული. ეს 60 შემთხვევა იცით რას ნიშნავს, რომ ხვალ გახდება 600. წამება თუ არ დასაჯე ერთ დღესაც და თუ არ დაუპირისპირე რაღაც ეფექტური მექანიზმი, საბოლოო ჯამში ეს რიცხვი ყოველთვის გაგეზდება. სპეციალური მივიღოთ, მადლობთ, გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ ბატონო. ანკალ ბატონო. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. ხო, მე საერთოდ ახლა საზოგადოებას რომ უყურებ, მე პატარა კი აღარ ვარ, 70 წლის გავხდი, მაგრამ ახლა სკოლაშიც რომ დავდიოდი, ესე კარგად სწავლობდი ხუთებზე ყველაფერი და საზოგადოებას რომ უყვირდები, ახლა საზოგადოებას ბევრი რამე ჭირდება, რომ ესე იგი განვითარებული იყოს. რა თქმა უნდა, მე კონტროლის მომხრე ვარ. უნდა იყოს კონტროლი. და უნდა იყოს ესე იგი თუ საზოგადოება განვითარებისათვის ცუდის ნეჩვეულების აღმოფხვისათვის კანონებსაც ვამბობ არ შეიცვალა, ალბათ ქვეყნები წავა პიროყოფილებისკენ. მე მაგალითად პენსიონერები დაუცველს გზნობ თავს, უნდა დავკეთო ყველაფერი იგი, იმიტომ რომ ხდება ცუდი რამეები. პენსიონერს არ უნდა ეშინოდეს, რომ ვიღაც მიუხვდება, ვიღაცას რაღაცას ხომ არის, რომ იქ ასე მოხდა, აქ ასე მოხდა, ბავშვები ესენი პენსიონერი ეშინი არავინ შეუხდეს და მე გამიგონია ბევრი რამე და ახლოსაც მინახია, რომ შეუხდა ვიღაცა და მე ვერაფერი ვერ გამოიკულიეს და ის ადამიანი მე სხვაგან გადასახდა საცხოვრებლად. ესე იგი ჩვენ არ ვართ დაცული ხალხი. გვეშინია სულა. რა არის ესე ვინც განვითარებული ხალხია? ამ განვითარებულმა ხალხმა უნდა იფიქრონ, რომ ალბათ კანონი განამარტო ჩვენ ქვეყანაში, ალბათ სხვაგანაც არის შესაძლებელი. უფრო მკაცრი კანონები უნდა შემოვიდეს, იმიტომ რომ საერთოდ კეთილი თვისების ადამიანს ეშინია, ბოროტს უნდა ეშინოდეს, კეთილი თვისებისას კი არა, ბოროტს საქმეს რო აკეთებს. იმას უნდა ეშინოდეს, რომ ბოროტება სულ უარესად და უარესად განვითარდება. კარგი. თავით ამაზე უნდა იფიქროთ. მადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ.
მადლობა. 240-919-240-949. აი ამ სპენელის საპასუხოდ ასევე ერთ საკითხი მენა წარმოწევს ეხება პოლიციელების ნდობას, იმიტომ რომ ახ ქალბატონი ალბათ მისი მსჯელობიდან გამომდინარე გაზრდილ კრიმინალზე და პოლიციის ეფექტურობაზე მსჯელობდა შესაბამისი დაუცველობის განცდის გათვალისწინებით. მე თქვი რომ პოლიციელები ვიყოთ მაგალითად და ყოველდღიურად კარგი პოლიციელები ვიყოთ და საქმეს ვაკეთებდეთ. პირველ რიგში ალბათ უნდა გვინდოდეს რომ ხალხს ნდობა ქონდეს ჩვენ მიმართ. მაგრამ როცა ჩვენი ქმედების შემფასებელი სამართალდამცავი უწყება არ არსებობს ქვეყანაში, ეს პირველ რიგში ჩვენ ნდობას ურტყავს. ამიტომ ჩვენ ასევე გვინდა პოლიციასაც შევახსენოთ და სამართალდამცავ უწყებებს. მათი მხრიდანაც უნდა მოდიოდეს ის, რომ მათ უნდათ ესეთი მექანიზმი შეიქმნას, იმიტომ რომ თუ კი დღეს ყველა ვიცით, რომ ამდენი პოლიციელი არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ დანაშაული არ ჩავიდინოთ. არანაირი მექანიზმი არ არსებობს, რომ ამ პირების მიერ ჩადენილი დანაშაული გამოძიებული იქნება. ამიტომ მათ ინტერესებში შედის, თუ უნდათ რომ მაღალი ნდობა ქონდეს, საზოგადოებას უნდა დაანახო, რომ გახსნილები არიან და რომ მათ მიერ შესაძლო დანაშაულის შემთხვევაში შესაბამისი მექანიზმი არსებობს. გიორგი, ერთი რამ მინდა დავაზუსტოთ და გავაგრძელოთ იმ ნაწილიდან, სადაც ჩვენ შევჩერდით გაცემის დასწრებში რიცხვ 0-ზე. თქვით რომ არც ერთი გაუმტყუნებელი განაჩენი არ დამდგარა. მაგრამ თვითონ საქმეები წარიმართა სასამართლოში? მივიდა? ჩვენ 4 მონაცემი ავიღეთ. ეს არის სახელმწიფო საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა და ადამიანის უფლებათა ცენტრი. ყველაზე მეტი საქმეები ამ ორგანიზაციებს ჰქონდათ შესაძლო არასათანადო მოპყრობის ფაქტების. მხოლოდ ორ შემთხვევაში წაეყენათ ბრალი. ისინი ამხელდნენ კონკრეტულ სამართალდამცავებს? ისინი სტრატეგიულ სამართალდამცავებას ახორციელებდნენ, მათ ჩაუვარდათ მტკიცებულებები, რომ კონკრეტული პოლიციელის და სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლის მხრიდან იყო დანაშაული ჩადენილი, მიმართეს შესაბამისად პროკურატურას და მოითხოვეს გამოძიების და სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება. მხოლოდ ორ პირს წაეყენა ბრალი. და ანუ ორი პირის პოლიციელებს თუ პროკურორებს? ეს იყო პოლიციელები ამ შემთხვევაში, მაგრამ საბოლოო ჯამში არც ერთ პირის მიმართ გამოძიება ბოდიში სასამართლო განხილვა არ დასრულებულა და განაჩენი არ არის გამოტანილი გამოტყუნებელი. ზოგიერთ შემთხვევაში შეწყდა, ზოგიერთ შემთხვევაში საერთოდ არ დასრულებულა და ასე შემდეგ. მანდ იყენებენ, ასე ვთქვათ, პროცესუალურ შესაძლებლობებს დროის გაწევლისთვის თუ ბევრი მექანიზმი არსებობს. ერთია მაგალითად თუ ეს ძველი კოდექსით არის სამართალდამცავება დაწყებული, საერთოდ გირაო თუ აქ შეფარდებული წლების შეიძლება გაგრძელდეს და არ გაგრძელდეს პროცესი. მეორე შემთხვევაში მაქსიმუმი ვადების გამოყენება ხდება და ასე შემდეგ. ხრიკი და პროცედურული შესაძლებლობა ბევრი რამე არსებობს და ეს კი რა თქმა უნდა. რაღაც სამბობდით თქვენ და მე გაგაწყვეტე. პრობლემა არ არის. 240-919-240-922 ჩვენი ნომრებია. გიორგი ბურჟანაძე, ფონდი საზოგადოება-საქართველო, ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერია. ჩვენი სტუმარი. უკაცრავად კონტრარგუმენტებზე მკითხეთ ეხლა და კონტრარგუმენტებზე მკითხეთ, ხო და მე ეს დარეკა, ამიტომ გადავიდეთ ამ საკითხს. პირველი ამოსავალი წერტილი და ვის რა კონტრარგუმენტი აქვს, იმიტომ რომ შესაძლოა თქვენთან პირდაპირ შესაძლოა პროკურატურა არ გამოცხადდეს ხო შეხვედრებზე და ისინი გელაპარაკონ ამ პარლამენტარების პირით, ამ პარლამენტარები გელაპარაკონ თავის სახელით. ჩვენთან ლაპარაკი ვიმეორებ არც ერთმა არ ესურვა ამ გადაცემაში ამ თემაზე და ამას ვიტყვი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ აი მას არ ვიტყვი რომ უმაგათოდ მარილი აკრია განაცემას, მაგრამ სასურველია და ობიექტური სურათის პოზიციის მქონეთაგან მოგვესმინა ეს პოზიცია. კი ბატონო, ჩვენთან პირველ რიგში დიალოგზე რა თქმა უნდა იუსტიციის სამინისტროა, რომელიც არასათანადო მოპყრობის და წამების უწყებაც სწორედ საბჭო არსებობს, მისი ქოლგის ქვეშ და სადაც ყველა სახელმწიფო უწყება წარმომადგენელი და მათ ესე ვთქვათ სათქმელს ისახმოვანებს ხოლმე. რა თქმა უნდა, მთავარი რეზისტენცია მოდის მთავარი პროკურატურიდან, რომელსაც არ უნდა რომ საპროკურორო ფუნქცია მის გარდა ვინმეს ჰქონდეს ქვეყანაში, ასევე მოდის შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომელიც მთავარი ესე ვთქვათ მთავარი ობიექტი იქნება ამ შემთხვევაში ამ ახალი უწყების გამოძიების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ყველაზე მეტი სამართალდამცავი შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვეშ არის, ასევე წინააღმდეგობა არის სასჯელო აღსრულების სამინისტროდან, იმიტომ რომ ციხეები ერთ-ერთი ყველაზე დიდი საკონტროლო ადგილი არის ამ შემთხვევაში, სადაც არასათანადო მოპყრობა შეიძლება განხორციელდეს, ასე რომ ეს უწყებებია ძირითადად ვისგანაც წინააღმდეგობა მოდის. არგუმენტი პროკურატურის შემთხვევაში არის ის, რომ მათ ვერ წარმოუდგენიათ მათ გარდა ვინმე შეიძლება რომ განახორციელოს სისხლის სამართლებრივი დევნა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიაჩნია, რომ ესეთი უწყება რო შეიქმნას, პირველ რიგში ისინი პრობლემას ხედავენ, რომ გარე კონტროლის მექანიზმი არ უნდათ რომ კონდეთ და მხოლოდ შიდა კონტროლის მექანიზმი ესალმებიან. მათი აზრით გარე კონტროლი პოლიციელების მიერ შეიძლება ცუდად იქნას აღქმული და ამ კუთხით პრობლემას ხედავენ. ცუდად იქნას აღქმული, დემორალიზება მოხდა პოლიციის. კი, რა თქმა უნდა და ვერ გაბედავენ. კი, მათ
არა, უფრო მეტად გაუბედავი იქნება, მაგალითად, ალბათ მათი შიში მომდინარეობს იქიდან, ესე დეტალებს არ გვეუბნებიან, მაგრამ ალბათ, როცა იერარქიის გამოყენება დაჭირდებათ ან ნებისმიერი სხვა რამ, მათ შეიძლება ეშინოდეთ ის, რომ ვიღაცამ შეიძლება ეს უკანონოდ შეაფასოს, მაშინ როცა ისინი გარკვეული ისწავლებით. იმიტომ შეიძლება მართლაც იყოს იერარქიის გამოყენების გარდაუვალი აუცილებლობა. რა თქმა უნდა და არსებობს იერარქიის გამოყენების წესები, ხო ჩვენ ვიცით, ჩვენი უახლოეს წარსულიდან რამდენიმე ძალიან ტრაგიკული მსხვერპლი, რომელშიც დანაშაულები, რამდენიმე მე ერთი მახსენდება ეს გამცემლიცის სიცოცხლე, რომელიც არ დაემორჩილა პოლიციის ბრძანებას, გაეჩერებინა მანქანა, გაიქცა, გამოეკიდნენ, არანაირი ბრალი მას არ მიუძღოდა საერთოდ. უბრალოდ ესე მოუწოდა, ესე გააკეთა და შემდეგ მას დაარტყეს ალყა და როცა 400-ს გადმოსულიყო მანქანიდან და ხელები დაედო, არ დაემორჩილა არც ამას, ხელი წაიღო ჯიბისკენ, უბრალოდ ართარიანაღი გარედო, ასე ყვებოდნენ ოფიციალური ვერსია და ესროლეს მას რა. ესროლეს და მოკლეს. ყველა იერარქს აქვს თავის გამოყენების წესი, რა თქმა უნდა. თუ ვიღაც ამ იერარქის გამოყენების წესს დაარღვევს. ძიმესი ამბავი იყო. კი, არა, აბსოლუტურად გასაგებია ეგ უბრალოდ, მაგრამ აქაც მაგალითად თქვენ რო პოლიციელი ყოფილიყავით თუ კი წარმოგეშობოდათ სროლის შეაძლოება და უფლება, უნდა გესროლოთ, იმიტომ რომ იქ თქვენი სიცოცხლეა, სხვა პოლიციელები შეიძლება იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ თუ კი ის რაღაც წესი, პროტოკოლი არსებობს და ასე შემდეგ, იმის საწინააღმდეგოდ მოხდება გამოყენება, ან თუ პირი არანაირ საფრთხეს არ ქმნის და მოხდება ისე გასროლა, რა თქმა უნდა, ესეთი პირი უნდა დაისაჯოს. ამას არანაირი ალტერნატივა არ აქვს. არც ერთი პოლიციელი არ უნდა შეშინდეს იმით, რომ იერარქი გამოიყენოს და ეს ბუნებრივი პროცესია. არ ლაპარაკობთ ასეთ შემთხვევით ტრაგედიებზე, არსაიდან წარმოშობილ ტრაგედიებზე. ესეთი ტრაგედიები უნდა იყოს გამოძიებული, ხო არავინ არ დაობს ამასთან დაკავშირებით. არის ტრაგედია ნიშნავს იმას, რომ უნდა გავარკვიოთ, რომ ვისი ბრალი მიუწვოს, მაგრამ ბრალის შეფასებისას აუცილებელი კომპონენტი არის ის, რომ უნდა გაირკვეს, ვინმეს ბრალი იყო თუ არა ამაში. პოლიციელმა დაიდგინა, იქნებ იმ პირის ბრალეულობა იყო, ვინც ამ შემთხვევაში მსხვერპლია, უნდა ასე შემდეგ. ყველა შემთხვევაში შემოწმეს. უფრო მგრძნობი არა იყო ეგეთი საქმეებისადმი, ეს არის გერგულიანი საქმე, გამცემლიცის საქმე, რობაქიძის საქმე, ყველგან სამართალდამცავები ფიგურირებდნენ და ყველა შემთხვევაში სასჯელი დაანდეს ამ სამართალდამცავებს, იმათ მოიხადეს სასჯელი სხვა შორის. შეიძლება თქვათ, რომ სუბუქი კი ამზე არ ლაპარაკობენ, ისინი სამართლდნენ მაინც, თქვენ ახლა მეუბნებით, რომ არავინ არ გასამართლებულა საერთოდ ამ ხელისუფლების. არა, მანდაც იმდენად იყო, რომ შევადაროთ ხელისუფლების პერიოდი, რეალურად იქ უფრო მეტი პირის პასუხისგება უნდა დამდგარიყო, წამების მასშტაბიდან გამომდინარე და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ საქმეში იმ საქმესაც დიდი პრობლემა ქონა, იმიტომ რომ სუბუქი სასჯელი იყო და მეორე მხრივ პრობლემა იყო ის, რომ სხვა პირები, რომლებიც ასევე მონაწილეობდნენ საქმეში, მათი პასუხისგებაში არ ხდებოდა. ეს ნაკლებად, ეს უფრო დიდი და ერთ-ერთი დიდი დანაშაული ასევე. არა ნაკლები. მსმენელი, გამარჯობა. გამარჯობა. იცით, მაინტერესებს, როდესაც აი ეგრეთ წოდებულ საზღვართან თუ რაც ქვია, იქ ხდება ადამიანების მოტაცება და გატაცება და რა ვიცი რა სათანადო თუ არასათანადო მდგომარეობაში იქ მოპყრობა და ყოფნა იმათი, ხო შეგვიძლია რომ უბრალოდ ჩვენმა ესე სტრუქტურებმა აღძრან უბრალოდ საჩივარი არაკანონიერი აი მთავრობის თუ აი არაკანონიერი მესაზღვრეების თუ რა ქვია, აი იმათ მიმართ. მე ვიცი რომ იქ ვერ გადავლენ ვერაფერს ვერ გამოიძიებენ, მაგრამ როდესაც შენი მოქალაქე არის, ხო და ესე იგი მოტაცებული და ნუ ეხლა რა ვიცი არაცივილური სრულიად ნუ არის მე 21 საუკუნეში მე არ მჯერა თვითონ რას ვლაპარაკობ, რომ ესეთი რაღაცები ხდება. ხო, აი ამაზე რომ უბრალოდ დაგროვდეს ეს საქმეები, რომ არსებობდეს, რომ აღძრული არის საქმე ამაზე. ხო, ეს საფრთხე ქალბატონო უკაცრავად ვერ მოგვთვე. საცდება თქვენ არიცით ეს? ხო, აი ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ საზღვართან და ხო, ცხინვალის საოკუპაციო ზოლზე ლაპარაკობს. დიახ. კარგი, მადლობა. ერთი მსმენელიც კიდევ, გამარჯობა. გამარჯობათ. თუ შეიძლება კითხეთ ჩვენს სტუმარს. თქვენ კითხეთ, ხალბატონო. თქვენ ხელშია ეთერი და კითხეთ თქვენ თვითონ. მადლობა. სულხან მოლაშვილის ამბავი მითხარით. გირგულიანის ამბავი, სულხან მოლაშვილის ამბავი, თუ შეიძლება, აი, რაც შეიძლება, რომ არა სპეციალისტ უთხრათ, მე დიდი ხნის პედაგოგი ვარ და სახელმოხვეჭილი. კარგი, მადლობა. მადლობა. აი, პირველი საკითხი, რომელიც საზღვრისპირა მუტაციებს შეეხება, ეს მეგონი ჩვენი დღევანდელი განხილვის თემას ცილდება გარკვეულწილად, ეს არის ალბათ უფრო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პოლიტიკა შეეხება და ალბათ საკმაოდ დიდი განხილვა ჭირდება ამას, რა თქმა უნდა, მეც ვეთანხმები ქალბატონს, რომ უფრო მეტია საჭირო, უფრო მეტი საქმეა, მაგრამ მე როგორც ვიცი, გარკვეული ფაქტების მიმართ გამოძიება იწყება და მიმდინარეობს, მაგრამ ზუსტად ინფორმაციას არ ვფლობ, მაგრამ ვეთანხმები, რომ ეს აქტუალური პრობლემაა. რაც შეეხება ქალბატონმა დასვა სულხან მოლაშვილის და გირგულიანის საქმე
შემთხვევები, რომელიც ძალიან ტრაგიკული იყო, ძალიან ცუდი იყო და არავინ არ ამბობს, რომ კარგი იყო ამაში. მაგრამ ეს იყო რაღაც ცუდი შემთხვევები, რომელზეც ეხა ჩვენ ერთის მხრივ ძალიან ცუდი არის, მაგრამ ასევე რაღაცები უნდა ვისწავლოთ. ვისწავლოთ იმ თვალსაზრისით, რომ ესეთი რაღაცები მომავალში არ უნდა მოხდეს და ალბათ ყველაზე დიდი პატივისცემა ამ სხორპლის მიმართ იქნება და გარდაცვლილი ადამიანის მიმართ ის, რომ ესეთი რამე მომავალში აღარ იყოს. არც არავინ არ აწამონ და არც არავინ აღარ მოკლა. ამიტომ გვინდა ჩვენ ეს დამოუკიდებელი უწყება. ესეთი უწყება რო არ არსებობდა, ძალიან დიდი და ნოყიერი საფუძველი მივიღეთ იმის, რომ პოლიციელებმა ბევრი უკანონობა ჩაიდინეს. გადაამეტეს და მათ ქონათ დაუსჯელობის განცდა და ეს ყველაზე საშიში არის, როცა ეს ჩდება და ეს სტატისტიკა არის ამის საწინდარი, რომ ხვალზე ესეთი დაუსჯელობის სინდრომი გაჩნდება, მერე უკვე არის რა თქმა უნდა არის, მაგრამ არც ერთი სასამართლო განაჩენი არ დამდგარა, მეტი დაუსჯელობა რა. ზუსტად მაგას ვამბობ, მაგრამ კიდე სინდრომი და არ გვინდა და რაც კიდე ზუსტად ოღონდ კონტრარგუმენტები მოყავთ ხოლმე საბოლოო ჯამში ის, რომ წამების ფაქტები არ არის და ასე შემდეგ. ეს არგუმენტები მოდის და ისეთი მასშტაბური აღარ არის და ასე შემდეგ. ამას გულისხმობ, ანუ მასშტაბი ძალიან პირობითია. ამ დაუსჯელობის პირობებში ხვალზე რიცხვები შეიძლება ძალიან დიდი მივიღოთ, როგორც მოკვდინების, როგორც წამების. რაღაცა ვთქვათ რა. მასშტაბი, მათ თქმა უნდა შეიძლება ჰქონდეს მაგ ტიპის დარღვევებს, მაგრამ თუ ადამიანის უფლებებზე ვლაპარაკობთ, ეს არ არის აბსტრაქტული ცნება, ეს არის ყოველთვის ეხება ერთ კონკრეტულ ადამიანს. ერთი კონკრეტული ადამიანის დარღვეული უფლებაც მასშტაბია. ეგრეა. კარგი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეხა პრობლემის კუთხით რო ვაფასებთ, ხო? შეიძლება ჩვენ ეხა სისტემური ნაბიჯზე ვსაუბრობთ, სისტემური მექანიზმი გვინდა შევქმნათ, რომელიც გარკვეულ პრობლემას გაუმკლავდება. სახელმწიფო სტრუქტურას, ისევე როგორც ნებისმიერ ოპონენტს, როცა ეკამათები და უმტკიცებ, რომ აუცილებელი რაღაც სისტემური მექანიზმი შექმნა, ეს სისტემური მექანიზმი ყოველთვის უფრო მარტივი დასასაბუთებელია, როცა დიდი და სისტემური პრობლემა გაქვს, ვიდრე შედარებით უფრო მცირე შემთხვევები გარკვეული ფაქტების პოზიციაზე ამ ცოტა. კი რა თქმა უნდა, ასე რომ სწორედ ამას გულისხმობ. ჩვენი აზრით, აი ეს სტატისტიკა და ეს დაუსჯელობის არსებული სიტუაცია იმდენად დიდია, რომ ხვალ გაზრდილ რიცხვებზე შეიძლება მივიღოთ, რა თქმა უნდა. ერთი ადამიანიც კი პრობლემურია, სტატისტიკასაც არ იზიარებენ ისინი, ხო? ეს სტატისტიკა ძალიან მარტივია, უბრალოდ არსებობს და ამას ვერს გააყალბეთ, ვერავინ ვერ შეცვლის და ამას სადავოდ ვერავინ ვერ გახდეს. ეს მიმართვები არსებობს ამ ორგანიზაციების მხრიდან და ისინი ჩვეულებრივად არანაირი გამოძიება არ არის. მათ მიერ ოფიციალურად ხდება ინფორმაციის გამოთხოვა და საბოლოო ჯამში ეცნობათ, რომ არავინ არ ყოფილა მიცემული პასუხისგებაში. თქვენის ნებართვით, ბატონო დავით, ერთ საინტერესო საკითხს მინდა შევეხო. ჩვენ 2015 წლიდან ვახდენთ ამ საკითხის ადვოკატირებას. პროექტით შევთავაზეთ მოდელიც, კვლევებიც გვაქვს და ძალიან ბევრი მასალა, რაც მივაწოდეთ იუსტიციის სამინისტროს. ეხა ამ თემის აქტუალიზაცია გამოიწვია ერთმა საკითხმა. ერთი თვის წინ ჩვენი კანონპროექტის საფასუხოდ იუსტიციის სამინისტრო შეიმუშავა თავისი კანონპროექტი დამოუკიდებელ საგამოძიებო მექანიზმთან დაკავშირებით. იმიტომ რომ საქართველოს სახელმწიფოს ამ მექანიზმის შექმნის ვალდებულება ევროკავშირთან აღებული ვალდებულებებით გათვალისწინებული. თვითონვე მთავრობამ თავის დადგენილებაში ადამიანის უფლებათა სამოქმედო გეგმაში ეს განსაზღვრა. სახელმწიფოს რეკომენდაციები არსებობს და უამრავი საერთაშორისო ორგანიზაციის სავალდებულო რეკომენდაცია გვაქვს შესასრულებელი. რო ეს შევქმნათ. ეხლა რა გააკეთა იუსტიციის სამინისტრომ? ის ანუ დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი. იუსტიციის სამინისტრომ შემოგთავაზა ისეთი კანონპროექტი და მას დაარქვა პირობითად თვითონ დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი. რაც გულისხმობს ეხლა ეს. მათი კანონპროექტის მიხედვით პროკურატურაში იქნება ერთი ახალი დეპარტამენტი, რომელიც გამოიძიებს ამ ტიპის დანაშაულს. ხომ არის პროკურატურის ნაწილია დამოუკიდებელი ანალიტი იქნება. მაგას ვამბობთ ჩვენ. დღესდღეობით პროკურატურა არის ის უწყება, რომელიც თვითონ იძიებს ამ ტიპის დანაშაულებს და იუსტიციის სამინისტრო გვთავაზობს ესეთ რაღაცას, რომ პროკურატურაში ცალკე სპეციალიზირებული დეპარტამენტი შეიქმნას ამასთან დაკავშირებით. ანუ სახელი რო გადაარქვა ვიღაცას და რო თქვა, რომ ის სხვა არის ახლა. ანუ ხო ეს აბსტრაქტული და შეუძლებელი არის. ის, რასაც ისინი გვთავაზობენ, ხა არის უბრალოდ არანაირ კრიტიკას არ უძლებს, არანაირ სტანდარტს არ აკმაყოფილებს, არანაირ რეკომენდაციის შესრულება ის არ შეიძლება იყოს. ჩვენ 2005 წლიდან ეუნება საქართველოს სახელმწიფოს საერთაშორისო საზოგადოება და ადგილობრივი აქტორები, რომ შექმნან დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი. იუსტიციის სამინისტროს მიერ შემოთავაზებული მოდელი არის მარტივად აი ნაცარის თვალებში შეყრა, იმიტომ რომ არაფერს ის არ მოაგვარებს. ეს იქნება რაღაც ფურცელზე დაწერილი ვითომ გარანტია, იქ 18 ადამიანის დასაქმებაა გათვალისწინებული
დაგეგმილი 1,800,000 ლარის და ტყუილი დახარჯვა როგორც კანონპროექტის განმარტებით ბარეშს წერია და ასე შემდეგ. ანუ საბოლოო ჯამში ის, რასაც ისინი მიზნად ისახავენ, იმ კანონპროექტით არის თავიდანვე შეუძლებელი და არანაირად სიმართლეს არ შეესაბამება. გვთავაზობს რომ ამბობთ, ეს მათ გამზდებული აქვს კანონპროექტის სახით უკვე? კი, და მისი გადმოგზავნა მოხდა ეგრეთ წოდებული წამების და არასათანადო მოპყრობის უწყებად შორის საბჭო არსებობს და იქ მოხდა მისი გაზიარება. სამწუხაროდ ჯერ დამტკიცებული არ ყოფილა, მაგრამ დაიგზავნა და მათი მოსაზრება ეს საკითხი როგორც თვითონ უნდა მოიწერეს, შეთანხმებულია სახელმწიფო ძალოვან სტრუქტურებთან და მათთვის ეს მისაღებია. თქვენ მოდი ახლა პროცედურულ ასპექტს შევხედოთ. როდესაც არასამთავრობო სექტორი ამზადებს კანონპროექტს, სულ ერთი არასაკითხზე, მას ის პარლამენტში ვისი მეშვეობით შეაქვს? ბევრი გზა არსებობს ზოგიერთ შემთხვევაში მთავრობა ამ შემთხვევაში ზოგიერთ შემთხვევაში დეპუტატი ზოგიერთ ამ კანონპროექტის შემთხვევაში ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ჩვენ არ მოგხდენია მისი ინიცირება ერთი მარტივი მიზეზის გამო და არც არავისთვის გვითხოვია, იმიტომ რომ როდესაც 15 წელს თვითონ იუსტიციის სამინისტრო იყო ინიციატორი, ვინც გთხოვა რომ ჩვენ ამ საკითხზე მუშაობა დაგვეწყო, იმიტომ რომ როგორც მეკითხარით, ძალიან ბევრი ადამიანი აძლევდა და ორგანიზაცია საქართველოს რეკომენდაციას რომ ეს მექანიზმი შეექმნა. შესაბამისად იუსტიციის სამინისტრომ თვითონ გთხოვა და ჩვენი მხრიდანაც მოლოდინი იყო ის რომ ჩვენ კვლევა გავუკეთეთ, მე ამ კვლევის საფუძველზე გავუკეთეთ კანონპროექტი და ჩვენი მოლოდინი იყო, რა თქმა უნდა, ისინი იქნებოდნენ ამ ყველაფრის ინიციატორები და შემდგომ თავრობის მეშვეობით მოხდებოდა ინიცირება, მაგრამ საბოლოო ჯამში პირიქით სიტუაცია მივიღეთ, რომ მათი მიერ ინიცირებული საკითხი საბოლოო ჯამში მათთან ოპონირებით დასრულდა და ჩვენ ახლა მის ფორმალური ინიცირება კანონპროექტის ნამდვილად არ არის დიდი სირთულე, რომელიმე პოლიტიკურ ძალას ვთხოვდა, ეს შეგვიძლია გავაკეთოთ. ცოტა უცნაური და უადგილოდ ხოვნა მაგ. შეგიძლიათ გაიხსენოთ ერთი-ორი ზუსტად ეგეთი ისტორია, ოღონდ სხვა საკითხთან დაკავშირებით, თუ ეს პირველად მოხდა, როცა იწყებ პარტნიორობით და ამთავრებ ოპონირებით, როცა ის რაღაცას გთხოვს რომ გააკეთო, შენაკეთებ და იმას ეს თურმე არ დომებია. ეს იყო მაგალითად ფარულ მიყურებასთან დაკავშირებით ზუსტად ესეთი იყო, მას შემდეგ რაც ჩვენ 2014 წელს ეს პროცესი დაიწყო რეფორმირების ამ კანონმდებლობის, მაშინ იყო ის რომ ჩვენი ჩართულობით ჩვენს მიერ მოვიწვიეთ რამდენიმე ექსპერტი, არასამთავრობო ორგანიზაციები, დონორი ორგანიზაციები ჩართულები ვიყავით და საბოლოო ჯამში არ იყო გათვალისწინებული მთავარი არგუმენტი, რომ ეს ეგრეთ წოდებული გასაღები ისე სულ ხელში უნდა ყოფილიყო. მას შემდეგ რაც ჩვენ პროცესი მოვიგეთ საკონსტიტუციო სამართლოში, ჩვენმა კანონპროექტით მოვამზადეთ, გადაუგზავნეთ პარლამენტს, სამუშაო ჯგუფში ვიღებდით მონაწილეობას, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენი მათთან ოპონირებით დავასრულეთ ეს ყველაფერი და ეხლა კიდე მეორე წრეზე ვარ წასულები. ეს მაგალითის სახით რო გავიხსენოთ უბრალოდ. ხო, იმიტომ რომ რაღაცა სამოქმედო მოდუსად ყალიბდება თითქოს თქვენი და თქვენი როგორ არასამთავრობო სექტორის, განსაკუთრებით ადამიანის უფლებებზე მომართულია და არასამთავრობო სექტორისა და ხელისუფლების ურთიერთქმედება. ეს ძალიან ნაცნობი ყალიბია. სამწუხაროდ სხვა მექანიზმი არ არსებობს, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ, ვცდილობთ ჩვენ სხვადასხვა ადვოკატირების მეთოდები გამოვიყენოთ, სხვადასხვა საერთაშორისო აქტორების ჩართულობით, რაც შესაძლებლობაც არის, ვიყენებთ, ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო სიტყვა მაინც ყოველთვის პოლიტიკურ უმრავლესობაზე. კონტექსტს, რომელიც გინათ რომ იქცეს კანონპროექტად, განხილავდნენ პარლამენტში, კი ბატონო. ხო? პარლამენტში არ ყოფილა განხილული, ეს უწყებად შორის საბჭოზეა განხილული. პარლამენტის წევრები მას იცნობენ, საკმაოდ ჩვენ მათაც გავაცანით რამდენჯერმე. მაგრამ პარლამენტში შესულია კანონპროექტი. არა, ოფიციალურად ეს არ არის საკანონმდებლო წევრები. თქვენგან არა. იუსტიციის სამინისტროსგან ის როგორც ისხედავს ამას. მათი კანონპროექტი ჯერ არ არის, ჯერ უწყებად შორის მოხდება ალბათ განხილვა და შემდგომ გადააგზავნია. მაგრამ იმეც ვიტოვებთ, რომ აქ უკვე ჩაერთვება როგორც პარლამენტის წევრები, ისევე ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ უცხო პარტნიორ ორგანიზაციებს მივმართოთ, რათა ყველამ ერთად აქტიური რეკომენდაციებით მივაღწიოთ იმას, რომ იუსტიციის სამინისტრომ გარკვეულწილად დაიხიოს უკან, ისევე როგორც სამართალდამცავ უწყებებმა და ისეთ მოდელზე შევჯერდეთ, რომელიც მისაღები იქნება როგორც მათთვის, ისე ჩვენთვის. მათთვის მისაღებში პირველ რიგში გულისხმობ ისეთს, რომელიც მათ რეალურ გამჭირვალობას უზრუნველყოფს. რომ ხვალდაზე ეგ შესაძლო ინციდენტი რომ მოხდება, ეს ინციდენტი ყოველთვის ხდება. ვიღაცას, ისევე როგორც თქვენ და ნებისმიერ პირს არ დარჩეს განცდა, რომ რაღაც მიიჩქმალა. ერთ კითხვას დავსვამ, კი არ მიყვარს ეგეთი კითხვები, არარეალისტური, ანუ რასაც რეალური საფუძველი არ აქვს და მხოლოდ ჰიპოთეტური აქვს, მაგრამ მოდი წარმოვიდგინოთ, რომ აი თქვენი კანონპროექტი შეიძლება შევიდეს ძალაში და ის იდეები, რაც თქვენ გააცანით ჩვენს პანელს, შეიძლება იქცეს კანონად. ეგეთ შემთხვევაში რა დააბრკოლებს ამ დამოუკიდებელი ორგანოს თანამშრომლებს და დამოუკიდებელია იმდენად, რომ საერთანაირი თქვათ დაქვემდებარება და ან პირიქით აღმატება და ეს იერარქიული შეხება არ აქვს დარჩეს სამართალდამცავ უწყებთ. ხო, არანაირი რა არ უკავშირდება. მაგრამ ასე არის პროფესიული სოლიდარობის ძალით
თქვათ კულტურული სოლიდარობის მაინც ხო ერთი ჩამოსხმის ხალხი შეიძლება იყოს ის ხალხი ვინც საქმეებს იძიებენ რა დაამბრკოლებს ამ ადამიანებს დარჩნენ სოლიდარობად თავიანთი კოლეგების მიმართ რომლებიც უბრალოდ სხვა უწყებებში მათგან დამოუკიდებელ უწყებებში საქმიანობენ რატომ ინსტიტუციურად მე მესმის ეს მნიშვნელოვანი რამეა მაგრამ ჩვენი კულტურის პირობებში ამ კონკრეტულად აი ამ ხელისუფლების სახელმწიფო კულტურის პირობებში თქვენ აქ უბრალოდ ხელისუფლებაზე არ არის მაპატიეთ რომ გაგაწყვეტინეთ ანუ ეს არის პოლიციელებს და ზოგადად სამართალდამცავებს ახასიათებთ ხოლმე ეს საკითხი სადაც ეს მექანიზმები შეიქმნა ყოველთვის მიიღეს ესეთი წესი რომლის მიხედვითაც სამსახურის ნახევრის რეკრუტირება ხდებოდა ყოფილი პოლიციელებით იმიტომ რომ საჭიროა გარკვეული საპოლიციო ცოდნა როგორც პრაქტიკული ასე შემდეგ და მეორე ნაწილის დაკომპლექტება ხდებოდა არაპოლიციელების ეს მაგალითად აი საგამოძიებო ჟურნალისტები ანუ ის ადამიანები რომლებიც რაღაც კვლევით მისიაში იღებდნენ მონაწილეობას აი ფაქტის დადგენის მისიებს რო აწარმოებდნენ ანუ სხვადასხვა გამოცდილების მქონე ადამიანები ასე შემდეგ ანუ ნახევარი ყოფილი პოლიციელებით კომპლექტდებოდა ნახევარი არა ყოფილი პოლიციელებით ეს გვაძლევდა იმის საშუალებას რომ მიკერძოებულობა გარკვეულწილად დაზღვეულიყო მე ეს შემდეგი საშუალება რა იყო იმიტომ მაგრამ მიუხედავად ამისა გარკვეული მიკერძოებები საწყის ეტაპზე იყო ხოლმე მაგრამ წლების გასვლასთან ერთად უკვე გარკვეული თანამდებობრივი დისტანცირება ხდება აღარ ხდება თავიდან აქმა რომ გარკვეულწილად ეს ისევ ის ყოფილი პოლიციელია უყურებს როგორც მის საკონტროლო ობიექტს და აქედან გამომდინარე ამ რისკების დაზღვევა ხდება ამ რისკების დაზღვევის გამოცდილება არ შევა საერთაშორისო და ეს მარტივი საქმე არ არის მაგრამ გაკეთებადია რა თქმა უნდა ბოლო კითხვა მარტივი უფრო ოპტიმისტი ხარ თუ უფრო პესიმისტი ამ საკითხის მიმართ მე ვარ ძალიან ოპტიმისტური მარტივი მიზეზის გამო რომ ჩვენ მარტო არა ვართ ამ საკითხში ჩვენთან ერთად ევროკავშირით დაწყებული გაეროთი გაგრძელებული და ევროსაბჭოთი დამთავრებული ყველა საერთაშორისო უწყება საქართველოს ამის შექმნის ვალდებულებას აკისრებს რა უყვეს რა პასუხი გასცეს ხო გახსოვთ ეს არის გამოცდილება ეს არის პრობლემა როცა ადამიანებს გარკვეული დიდი პოლიტიკური ინტერესი იყო, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, როცა გარკვეული რეფორმების მიღწევაც შეეძლებელი გამختარა. საქართველოს უახლეს ისტორიას რო გადავხედოთ, გვაქვს წარმატების შემთხვევები, გვაქვს წარუმატებლობის შემთხვევები. მე იმას ვიტყობ, რომ ეს შემთხვევა იქნება წარმატებული. ძალიან მარტივია იყო პესიმისტი და თქვა, რომ არ გამოვიდა არაფერი არ გააკეთო, მაგრამ ჯობია მცდელობა, რომ დავარწმუნოთ ყველა და დარწმუნებული ვარ, უფრო დიდი შანსი არსებობს. თუ საზოგადოებაც ხარს დაუჭერს, თუ ის ადამიანები, რომლებსაც ისინი პოლიტიკაში მოიყვანენ და ხარს მიცემენ, ამას გააგონებენ და დაანახებენ, რომ ეს პრობლემაა, იმედია პარლამენტის წევრებიც ამას გაითავისებენ და ყველა ერთად უფრო ისეთ მექანიზმს შევქმნით, რომელიც სისტემურად დაასრულოს რისკებს. კარგი. გიორგი, დიდი მადლობა. თქვენ გიორგი ბურჟანაძე, ფონდი გამოიძიებს გახდათ ჩვენი სტუმარი დღეს და ვაპარაკობდით თემაზე, თუ ვინ იქნება უმჯობესი რომ გამოიძიოს სამართალდამცავთა და ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელთა ჩადენილი დანაშაულები. საქართველოს სამოქალაქო სექტორის, უფლებადამცავი სამოქალაქო სექტორის წინააღმდება ის არის, რომ შეიქმნას სრულიად დამოუკიდებელი ორგანო, რომელსაც ანგარიშვალდებულება ექნება მხოლოდ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს პარლამენტის წინაშე და იმა უნდა გამოიძიოს ის დანაშაულები, რასაც ჩაიარენ პროკურატურის, შინაგანსაკუთრების სამინისტროს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის და სხვა ძალოვანი სტრუქტურების თანამშრომლები. თუმცა ხელისუფლებაში ჯერჯერობით უმნიშვნელოვანეს ამ ძალოვან სტრუქტურებში ამ პოზიციას ჯერ არავინ იზიარებს, როგორც ვთქვი, ან თუ იზიარებს არაფხელს. მადლობა თქვენ, მადლობა მსმენელებს, ნინო რამიშვილი, პროდიუსერი, ინგა გურგენაძე, ხმის რეჟისორი, მე კიდევ ერთხელ მოვისაკლისებ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც არის სურბეს ამ თემაზე ჩართვა და პოზიციის გამოხატვა პკის საათში. დავით პაიჭაძე უძღვებოდა პკის საათს, ნახვამდის ხვალამდე. საღამოს პკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.